იდებოდა მამლობა ღმერთსა. მე ყოველას გელოცავ პირველში ხოლოცავ ჩვენს კათალიკოს პატრიარქს ილია მეორეს და ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს, რომ კიდევ ერთი წელი მოვიდა ესეთი, როდესაც უფალმა მადლიდა წყალობა არ დაიშურა ჩვენზე, აი ამ დიდი სასწაულის გარდამოვლენებაც კი. მამლობა ღმერთსა ამისთვის, აი ეს სასწაულებრივი ცეცხლი მაცხოვრის საფლავზე გადმოვიდა და ყველაზე მთავარი ის არის, რომ აი ამ ცეცხლის შემქმნელი ადამიანებმა საკუთარ გულში აანთავეს ცეცხლი, რომელსაც ჰქვია ქრისტიანობის ცეცხლი. ჩვენ პირდაპირ კაცი ხედავ სახეზე იტარებს ადამიანი ამ ცეცხლს. დაახლოებით 10-15 წუთი იქნება ასე მდგომარეობაში. ეს არის უდიდესი სიხარული ყველა ქრისტიანისათვის და შავშანდელი კადრები მახსოვს, როგორ აი ახაც ზუსტად ეს უნდა მეთქვა, როგორ სირბილით გადიან მორწმუნეები ტაძრიდან გარეთ, გაიტანონ ცეცხლი და თავის თანატომელებს ერთ მომწმუნეებს გადასცენ და გაამრავლებს ეს ცეცხლი, როგორც ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი იმედის მომცემი. რომ კიდე ერთი წლის განმავლობაში ჩვენ ასე ვთქვათ, გაცრულები ვართ ღვთის მადლით.